გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ გიორგი კალატოზი. ამჟამად იუთუბერი და მზადვარო უპასუხო კითხვებს. ვიცავრო უპასუხებ სიმართლეს. ძლიერი წერტილი რა არის? ეგ არის საინტერესო უფრო ჩემი აზრით. აი საუბრის გარდა სიამოვნებას იღებ. აი ეგ ასწორებს ყველაზე მეტად. აი ეს პაუზა გიკეთებს მაგას, რომ ელოდები ძალიან დიდი ხანი რაღაცას და სწრემლები რო წაქცდება და მაინც გულის წვეტაა რა ეგაც. Ну, ეხა მაგასახში რონალდო საუდის არაბეთში წავიდა და დატო 50 წელი არ უთამაშია, არაუშავს რა არ გამოზდის რაღაცები. ჩემი რამ იმის ითამაშოს. კვარა გუტის ბრომანსი პერესის დადგმული ხომ არ არის? პერესისგან გამორიცხული არაფერი არ არის. მაგრამ, ну, ხვიჩას ეს ეხა გახდა აქტუალური და იქამდეც ვიცოდით, რომ გუტის მოტრფიალე იყო ძალიან დიდი და რაღაც რაღაცას ვერ ოცნობიებთ, ხვიჩაც ისეთი ვარშავი გახდა, რომ უკვე სხვები ეტრფიან აქეთ. ასე რომ პერესის ხელი ბევრ რაღაცაში ურევია, მაგრამ მანდ მე მქონი არა. გაიხსენე პირველი ფორმა, რომელიც გაჩუქეს ან გიყიდეს. მილანის ფორმა იყო, ის ოპელი რო ეწერა ეგ. რეალის ფორმა შეხოთ არ მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ რეალის გულში შემატკივარი ვარ, მაგრამ აი მილანიც შემს გულში იყო მაშინ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა რა ეგ ისა. და კიდე მახსოვს, სოფელშიო ჩავდით ხოლმე, ჩემ ბიძაშვილს ჰქონდა კრესპოს ფორმა ინტერის. ასე რომ მილანის ფორმა მქონდა და ინტერის ბიძაშვილს და ესე ჩუქება მახსოვს რატომღაც. რატომ ყიდულობდნენ? არ ვიცი. ტატოს სუსტი წერტილი ფეხბურთთან მიმართებაში. ძლიერი წერტილი რა არის? ეგ არის საინტერესო უფრო ჩემი აზრით. სუსტი წერტილი ალბათ უთოთაც დამთანხმება, რომ ფიზიკა უფრო, ანუ აი მაინც 10 წელი ფეხბურთი არ უთამაშია და მე დავაბრუნეთ. საბოლოო ჯამში ეხა YouTube ლიგაზეც რო გავედით, რაღაცა მოტრიალდა და ისიც თქვა, რომ ვარ ვარჯიშო და სიგარ მოწევას თავი ხوار დავანებო და რაღაც. და თვითონაც აღიარა პირად საუბრებში, რომ ისე რაღაც აღარ გამამდისო რა, როგორც ადრე გამამდიოდაო და ну, ეხა მაგასახში რონალდო საუდის არაბეთში წავიდა და დატო 50 წელი არ უთამაშია, არაუშავს რა არ გამოზდის რაღაცები. როგორ უნდა ვქნათო? არ ვიცი, არასდროს მიქნია. აა, რა ხდება, როგორ უნდა ვქნათ ესე? მართლა არ ვიცი, ანუ რა? არც მე არ ვიცი. ფეხბურთელი, რომელმაც გული ძალიან დაგწყვიტა. ანუ იმედები ვერ გაამართლა რა. ტატო ბაციკა პირველ რიგში YouTube ლიგაზე მეც მოვალოდი. აა, ფეხბურთელი, რავი, ალბათ რიკარდო კაკა რეალში იყო ჩემი ყველაზე დიდი იმედგაცრუება, იმიტომ რომ მაშინ სკოლაში დავდიოდი მახსოვს და ზაფხულში რო ვისვენებდი სოფელში მომაჩემად ამერიკა, რომ რონალდო და კაკა იყიდა რეალმაო. და ჩემც ეგ იყო, არ ვიცი, ანუ კრიშტიანოც მევასებოდა მაგრად. რიკარდო კაკა იყო ჩემი საყვარელი ფეხბურთელი, აი რა, კუკუმირი რა, ბრაზილიელი რონალდოს მერე ეგ იყო რა და მადრიდის რეალში რაღაც ვეღარ მოიკიდა ფეხი და ეგ იყო ჩემი მედგაცრუება. აი ეგ მიუხედავად იმისა, რომ ოქროს ბურთი მოიგო, ხო და ამხელა დიდი ფეხბურთელი და მაინც ჩაეწერა, მაინც გულის წვეტაა რა ეგაც. რეალის პრეზიდენტი რომ იყო პირველი რას გააკეთებდი? ო, ისეთი პერიოდი აქვს რეალს, რომ ალბათ არ უნდა შეცვალო რამე რა, ყველაფერს იგებენ, ადამიანები ვერხსნიან რატომ? თვითონაც ვერხსნიან. რა ვიცი, ალბათ მე რო პრეზიდენტი ვიყო, უბრალოდ ჩემი გემოვნების ტიპი ვინც არის, იმ ერთი ორ ფეხბურთელს მივიყვანდი, თორე დანარჩენი პოლიტიკა, ასე ვთქვათ, რაც არის მაგ კლუბის, მაგრა დამართლებს რა. ზეთ თაობაზე ქართულ კომიქსში ვილანი იქნებოდი თუ გმირი? ამ ბოლო პერიოდში უფრო პოპულარული არიან ვილანები რა, ფილმებსაც მაგაზე იღებენ რა. კრუელა და ჯოკერი და რაღაც და მეც ვილანი ვიქნებოდი რატომაც არა. უფრო გარომანტიზირება ხდება ბოლო პერიოდში ვილანების რა, რომ მაგათაც რაღაცა თავის სიმართლე აქვთ რა, იმიტომ რომ ბოლომდე ვილანი შეიძლება არ იყოს. რა არის პოდკასტის მთავარი მუღამი? ხანდახან ხდარ ვართ ესე ოთახში და ლაპარაკობდით რა, რაღაც ვისაუბრია და კამერების გარეშე რა თქმა უნდა და მიფიქრია, რომ რო გაგიტაცებს ლაპარაკი, რომ აქედან რაღაც აი რო გადაგვეღო, საინტერესო გამოვიდოდა რა და პოდკასტის მუღამი ეგაა, რომ ალბათ გულწრფელობა, გულწრფელი საუბარი, ხანდახან ისეთ სიმართლე, რომელიც ბევრს არ სიამოვნებს, აი მომენტი, როცა იგრძნობ, რომ აუ რა კარგი საუბარი მიდის, აი საუბრის გარდა სიამოვნებას იღებ, აი ეგ ასწორებს ყველაზე მეტად. ყველაზე ნიუკასლში ხო იყო? 46 თამაში და 6 გოლი. რომელი ნიუკასლია მე რა შეჭემა დაჩერშანაკელ დაუბედო გაუბედო. მიტროვიჩი თუ გავაკ ამ დროს ისა რა ქვია, ადგა ქონდა მაგდროს მიტროვიჩი. მიტროვიჩი, მიტროვიჩი ნიუკასლში. ხო, მაგდროს. 7 მეჩი შეჭემა, ხო, ხო. აი, ახლა. ანუ ვიცი, აი ნახოთ თუ გინდა. მიმიკებით სპალეტის პაროდიას გაკეთებ.
არ ვიცი რა. Ну, ეს არის ყველაზე ეს. Ну, იტალიელების მიკები ზოგადად ის არის რა. Ну, ეს ორი თითი კი არა და ერთ ხელზე ეს აქვს სამი თითი და მე შეაკეთებს ხოლმე და მიმიკების პაროდიები ხოთუშის არ შემიბიჯებია ფეხი მაგ ინდუსტრიაში მიმიკების პაროდიებში. ძირითადად ხმამ. არსებობს იუთუბერების გოუთი. ქართველი? ხო, არ ვიცი, ცერა იუთუბერების გოუთი PewDiePie იყო რა, რაღაც ყოველს დიდი პერიოდი, იმიტომ რომ გეიმინგთან YouTube-ი ხო ესეთი პლატფორმა უკვე ყველაფერი იდება. ლიგა რომ ნაპოლი მოიგოს. Europop Live-ში რას იკადრებ? რისი კადრების უფლებასაც მომცემს YouTube-ის პოლისი. ანუ იქ რაღაცებს ვერ იკადრებ, იმიტომ რაღაცები დაუშვებელია და პრინციპში მაგ დროს ხა აგერ ვნახეთ ჩვენ მქონდა მსოფლიო ჩემპიონატის დროს ვაკეთებდით, ხო? გადაცემათა ციკლს სადაც საუბრობდით და აქ აგენტის გულშემატკივრები იყვნენ და რამდენი ხანი ელოდნენ ამ ჩემპიონობას და რა ჭირდათ და შეიძლება ვერც ვერაფერი ვერ იკადრო ეგ დროს, როცა ძალიან გულშემატკივრობ რაღაცას. სტატო მაგალითად და სანდრო, ვინც ნახეთ აქ იყავით მაგ დროს, გათიშულები იყვნენ პირიქით, არაფრის კადრების თავი არ ჰქონდათ მაგ დროს. ხო და იმედი გვაქვს, რომ მთელი საქართველო ეგრევე იქნებით, რომ არა, ვისაც უნდა იკადროს, მე არანაირი პრობლემა არ მაქვს, მაგრამ შეიძლება ვერც ვერაფერი ვერ ვიკადრო ძანაც რო გინდოდეს. ინტერნეტ კაფეში გაგიცენებია? უბრალოდ გაცენებით არ გამიცენებია, იმიტომ რომ მაინც მშობლები მომიკითხავდნენ აუცილებლად და მაგდენი ფულიც არ მქონდა მაგ დროს მაგასახში. მაგრამ დიდრო გამიტარებია რა, ყველანა PC-ზე იქნებოდა ეს Counter-ის თამაში ისას და უფრო მეტად Sony-ებს რო ეძახდით, მან 51-ე სკოლის იმში ქვეშ იყო ხოლმე და მიმდებარე ტერიტორიაზეც. ძირითადად PES თამაშობდით ხოლმე მაშინ და ძალიან მაგერ მახსოვს ფოტოშოპის ეგ პერიოდი. რატომ ზულთ რეალი? რეალის გულშემატკივრებსაც ზულთ მე მგონი უკვე, იმიტომ რომ ახო ბოლოთა შვილი გყავდა აგერ სტუმრად შეფათებაში, თქო რომ კიდე რო შარშან, კიდე რო რეალმა მოიგოს 5 ეცო, ამას დაუწვავო, აღარ მე რა ღორობაო და მეც მაგალითად რა თქმა უნდა, ვინც უნდა მოიგოს, ხო ვისაც ეკუთვნის სიმონ უნდა მოიგოს, მაგრამ ეს ჰეგემონიები არ მიყვარს. რაც არ უნდა რეალის გულშემატკივარი ვიზახო ეხა, აი ზედიზედ, იმიტომ რომ სხვასაც უნდა რა ეს ემოცია რა, იმიტომ რომ სულ მაგას ვამბობ, დესიმა რა მოიგო რეალმა. ჩემი ემოცია იყო ისეთი, ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი ამას და ძალიან ტკბილი იყო ეს ემოცია. აი რონალდოს ქონდა მაგალითად ოქროს ბურთი რომ მოიგო, იმის მე რაც მესი მოიგო ძალიან ბევრი, იმიტომ რომ რონალდომ პირველი ოქროს ბურთი მოიგო, მე მესი მოიგო 3-4. აი მაგის მე რომ მოიგო მაშინ იტირა, მე კი აღარ იტირა, ანუ არ პირველზე არ მახსოვს რომ ეტიროს და არ შემდეგებზე. აი ეს პაუზა გიკეთებს მაგას რომ ელოდები ძალიან დიდი ხანი რაღაცას და ცრემლები როც აქცდება და რეალი რატო ზულთ ბონებრივია, იმიტომ რომ ძალიან ბევრს იგებს და მე შემზულდებოდა ნებისმიერი გუნდი რომ მომას აი აი ამდენს იგებს და გეყოფა, აღარ შეიძლება ამდენიც რა. ყველაზე უცნაური მიზეზი რის გამოც მაყურებელს გაუკრიტიკები ხარ? არის რაღაცა ნაპოლის თამაში შემდგომი დღე და ტელეფონს და რაღაც რეკვესტი მაქვს მესიჯებში რა Facebook-სა და გადადიოდი და შენ დაგაჯვია ენაზე, შენ გამოგამაზა კვარამ პენალტიო. და მე რა გავაანალიზე რომ ტატობაცი გადას მიყავდა თამაში რომლის ხმის ტყუპის ცალიც გახლავართ მე და ძალიან ვერ ვითხოვმე ერთმანეთში ხმით. პენალს რო ურტყამდა, აი სულ ახლა ხანს. აი ხა გააფუჭოს და აი ნუ ხონდი ხა გაიტანოს და ეთქვა ბევრჯერ რადგან გამიმეორეს და გააფუჭა, ადამიანმა ჩათვალა, ვინც ამას უყურებდა, რომ ტატო ბაციკაცემ გიორგი პავლეოშმა დათარსეს. ნუ ამის რო გჯერა ეს ხო საერთოდ აბსურდია და ამას რო ხამაღლა ამბობ, ეს ხო მეორე პრობლემაა და მესამე პრობლემაა რომ ადამიანს მიწერ, რომ შენ გამო გააფუჭაო და ამაში ადანაშაულებ. მეოთხე პრობლემაა რომ სხვა ადამიანს მიწერ და ვერ მიწერ ვისაც გინდოდა რომ მიწერო. და მაგათ აუ რა უნდა ველაპარაკო ეხა მაგათთან ლაპარაკს აზრი არა. დამასწენ ჩემ ხუთა კიდე ეგ რა. გიორგი კალატოზიო ეს ბარსელონას თამაშებზე როზისო ხმა ჩაწეული მაქვს და ესე უყურებ. თუ ბარსელონა არც დაუკომპლექტებია უფრო სწორად. და წელიწად ნახევარია წამოსული ვარ სამსახურიდან და იმას ვქენი რა დაუწერე რომ მეთქი აუწიე მეთქია მე არ ვარ თქო. წელიწად ნახევარია აღარ მუშაობ თქო მანდ. სულ ყველა ანუ ხმაჩაწეული უყურებ და თამაშებს ვერც გაიგო რომ წამოვედი. სტადიონი სადაც ყოფილხარ და დაბრუნება ძალიან გინდა. სანტიაგო ბერნაბეუ არის ეგ სტადიონი, იმიტომ რომ ლა ლიგის ეს იყო ექსპერიენსის ფარგლებში ვიყავით ჩასულები და ცარიელი ბერნაბეუ ნახე რა, ანუ თამაში არ მინახავს. ცარიელი ბერნაბეუ იყო გაცილებით უფრო შთამბეჭდავი ვიდრე სავსე ვანდა მეტროპოლიტანო. წესით ხო ისე რომ სტადიონზე ატმოსფერო და რაღაც, მაგრამ
საოცარი სტადიონი, აი რაღაც არქიტექტურით და ყველა წერტილიდან რომ მართლა ეს მინდორი კარგად ჩანს და მან დაუბრუნდებოდი სიამოვნებით, დაუბრუნდებოდი დავრჩებოდი საერთოდ. კარლო ანჩელოტიზე ფილმში კარლოს როლში ვის ეთამაშებდი? არმის აწეოვისაც გამოსდის, ერთი ის მახსენდება დუეინ ჯონსონი როკი, მაგრამ მაგას არ გამოუვიდოდა აშკარად. ვიღაცა ისეთი გვინდა, ხო? ალეკ ბოლდუინს მიამსგავსე ხა ცოტა რაღაც, მოყვა სახის დიდი მოყვანილობით და რავი, იყოს ალეკ ბოლდუინი რავი. შემი რა მიდის ითამაშოს? საყვარელი ფილმი ფეხბურთზე. ფეხბურთზე ფილმების გადაღება ზოგადად უჭირთ შემი აზრით რა, იმიტომ რომ ქორეოგრაფიას ვერ დგამენ კარგად. აი, შეიძლება მინდორს მიღმა ისტორია საინტერესო იყოს, რომ აი გაჭირებული იმიდან წამოვიდა და ესქნა და ამას მიაღწია და რაღაც, მაგრამ ფეხბურთს რომ უყურებ, იმდენად არ მჯერა, რომ ეს ნამდვილად ხდება. ისეთი თვალით არის გადაღებული თითქოს, ვისაც ფეხბურთი ან იმდენი არ უნახავს, ან არ უთამაშია, ან რავი ვიცი, არ გაულია უფრო ახლოს. მაგიტო, ვისაც პრეტენზია არ აქვს ეგეთ რაღაცებზე, არის ის, რა ქვია. შაოლინის ფეხბურთია ერთი ძალიან მაგარი ფილმი და აი მან რა ხდება, ეგ არის ძალიან გადაობა და მაგას უყურებ ხოლმე, იმიტომ კაი გასართობია რა. მეზობელთან წყალი ჩაგიშვია? მეზობელთან წყალი არ ჩამეშვენდა, რომ ცხოვრობ პირველ სართულზე. მაგრამ წყალი ჩამოუშვია სამაგიეროდ, არაერთ გზის. ჩემს ქვემოთ რომ მეზობელი იყოს, იმას წყალი აუცილებლად ჩაუვიდა და მე ეგრე მგონია, იმიტომ რომ ჩვენც მიგვიქარავს რაღაცები, ასე რომ ეგ ის არის რა. კომუნიკაციის ის არის ფორმაა ხო რაღაც, წყალი ჩამოგიშვა მეზობელმა, ეგ უნდა ერთხელ მაინც უნდა ჩამოგიშვას წყალი მეზობელმა, თუ გინდა რა. იქნებ არ იცნობ. მე მიხვალ რაღაცა გამოესაუბრები და აღმოაჩინოთ, რომ შეიძლება საინტერესო ადამიანი. ორი წლის განმავლობაში მსოფლიოში რასაც აკეთებ, იმაში იყავი საუკეთესო. კი, ეხა ევროპა და ოლიმპიადა რომ დავხუროთ ის წრე. ცოტა ხანში გაიხსნება, ოფიციალურად ჯერ არ გახსნილი, მაგრამ ეს ტრაფარეტი თუ არ ვიცი რა ქვია. აი ეს მომწეს და მეც ამ მედლებთან ერთად გამოვკიდე. ხუჩა, კაიე, დენიკოშერა.